მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ვიცდებით პირველ შეხვედრას შაინასეის ფარგლებში. მოგესალმებით შალვა, მადლობას მოგახსენებით, რომ გამოგყავით და დაგვთანხმდით, ასე ვთქვათ. ყოფილიყავი პირველი სტუმარი. გაგაცნობთ ბატონ შალვა ჩიხლაძეს, ის არის სინოლოგი, ასწავლის თესეუში, მოღვაწეობდა ასე ვთქვათ ჩინეთში, ახლოს არის ამ რეგიონთან, მუშაობს ასე ვთქვათ ამ საკითხებზე, წერს აქტიურად სტატიებს და მე ხარი ასე ვთქვათ პირადად არის დამფუძნებელი პლატფორმა სინოლოგია ჯი, სადაც შეგიძლიათ გაიცნოთ ასე ვთქვათ ჩინეთზე საინტერესო ამბებს და მოვლენებს. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებ ჩარტის. მადლობა მოწვევისთვის ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენი ეს ასე ვთქვათ პირველი თემატიკა არის ჩავთვალოთ საჭირო ყველაზე აქტუალური თემა, რომელიც არის ასე ვთქვათ ცენტრალური თემა საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში. ეს არის ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობები და დღეს მე და შალვა ასე ვთქვათ განვიხილავთ დინამიკას, გავცვლით აზრებს. ჩაინა შეგახსენეთ, რომ ჩაინასეის პროექტის მიზანია ექსპერტების დაკავშირება, ჩინეთზე მომუშავე ექსპერტების დაკავშირება და აზრების გაცვლა. ასევე ითვალისწინებს სტატიების წერა სამ თემატიკის მიმართ და ასე შემდეგ. მოკლედ ჩავა, პირველი ერთი კითხვა მექნება, როგორ ფიქრობ, რატომ არის ეს ყველაზე აქტუალური საკითხი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში, ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობებში? კიდევ ერთხელ მადლობა შოთა ამ შესაძლებლობისთვის. კი, ნამდვილად მეც გავიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ალბათ განსაკუთრებით 2021 საუკუნის მესამე დეკადაში საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტებისთვის სწორედ ერთ-ერთი ასე თქვა ცხელი საკითხი იქნება ჩინეთ-ამერიკის შორის ურთიერთობა და ამის არსებობს ამის ამხსნელი მარტივი მიზეზები და არსებობს უფრო კომპლექსური მიზეზები, რომელიც შეგვიძლია მე ცოტა მოგვიანებით გავშოთ. Ну მარტივი მიზეზი ის არის, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, ну номер მეორე ეკონომიკა მსოფლიოში, ამავდროულად სამხედრო და სხვა შესაძლებლობებით ის შეიძლება ითქვას რუსეთთან ერთად გარკვეულწილად, მაგრამ მაინც ნომერ მეორე სახელმწიფო და შეერთებული შტატები კიდევ მეორე მსოფლიო, შეიძლება ითქვას პირველი მსოფლიო ომიდან მოყოლებული, მაგრამ განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომიდან მოყოლებული, ასე ვთქვათ, პლანეტის ყველაზე ძლიერი სახელმწიფო, რომელიც ძირითადად განაპირობებდა დღევანდელი მსოფლიო წესრიგის სტრუქტურას, მიმართულებას და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე, ეს ორი სახელმწიფო თავიანთი პოლიტიკური სისტემებით, თავიანთი ისტორიული იდენტობით, კულტურული იდენტობით, პოლიტიკური ასე პოლიტიკური და პოლიტიკური იდენტობითაც საკმაოდ განსხვავებულები არიან. შესაბამისად, მათ შორის არსებობს მთელი რიგი წინააღმდეგობები, მთელი რიგი წინააღმდეგობები, რის გამოც ალბათ მთელი მსოფლიოს თვალი მიპყრობილია ამ ორი სახელმწიფოს ურთიერთობებზე, იმიტომ რომ გარკვეულწილად და ეს არ არის ალბათ გადაჭარბებული, თუ ამას ვიტყვით, რომ 21 საუკუნეში გლობალური პოლიტიკა და გლობალური ეკონომიკა დიდწილად და მეტწილად ალბათ დამოკიდებული იქნება იმ ინტერაქციაზე, რომელიც წამოვა ვაშინგტონიდან, პეკინისკენ და პირიქით. ეს ის ძალიან მოკლედ კონკრეტულად რატომ არის სამხელა ყურადღება ამ ორ სახელმწიფოს მიმართ და კიდევ ერთ დავამატებ ალბათ იმისა, რომ ჩვენი მაყურებლები სავარაუდოდ საკმაოდ კარგად იცნობენ საერთაშორისო ურთიერთობის თეორიებს და ვინც არ იცნობს, მაინც იმას ვიტყვი, რომ საერთაშორისო ურთიერთობის თეორიებში ძალიან პოპულარული იყო და პრინციპში დღესაც არის ხოლმე საუბარი ეგრეთ წოდებულ ჰეგემონებზე, მათ ასევე ეგრეთ წოდებულ ჩელენჯერებზე და რა არის, ხოთ ჰეგემონი სოფლიოში, ასე ვთქვათ, დომინანტი ძალა, ჩელენჯერი არის გამომწვევი, ნომერ მეორე ძალა, რომელმაც შეიძლება ჩაანაცვლოს ოდესღაც ეს ჰეგემონები და მთელი ალბათ ინტრიგა ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობებში არის ის, რომ ძალიან ბევრი
თეორეტიკოსის, საერთაშორისო ურთიერთობის თეორეტიკოსის მიხედვით, ხშირ შემთხვევაში ჰეგემონისა და ჩელენჯერის ურთიერთობა, არა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხასიათდებოდა მასშტაბური კონფლიქტი და სწორედ კონფლიქტი იყო ის წინაპირობა, რის გამოც ისინი სვლიდნენ ადგილებს. და ალბათ მთელი ინტრიგა ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობების არის ის, რომ რა როგორ განვითარდება ამ ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობები მომავალ დეკადებში და თუ არის შესაძლებელი, ალბათ ეს თქვა შეიძლება ვთქვათ საკვანძო კითხვა ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობებში, თუ არის შესაძლებელი რომ თუ არის შესაძლებელი ამ ორ სახელმწიფოს შორის კონფლიქტის გაცილება თავიდან. და ამაზე ფიქრობენ ძალიან ბევრს, მათ შორის ჩინეთში, ამაზე ფიქრობენ ძალიან ბევრს ამერიკაში, ამაზე ფიქრობენ ალბათ კლიენტის ნებისმიერ წერტილზე, ნებისმიერ წერტილში, იმიტომ რომ ну განსაკუთრებით დღევანდელი საერთაშორისო სისტემის ბუნების გასკოთ გააზრებით, სადაც ძალიან დამოკიდებულია, დამოკიდებულნი ვართ სახელმწიფოები ერთმანეთს და გაცილებით დამოკიდებული არიან დიდი სახელმწიფოები ერთმანეთზე, ვიდრე თუნდაც პატარა სახელმწიფოები. ხო, თუნდაც კორონავირუს რო დაუკვირდეთ 2019 წლის დეკემბერში, ნოემბრის ბოლოს და დეკემბერში დაწყებული რაღაც ინფექცია ჩინეთის ერთ-ერთ უხანში, ერთ-ერთ ქალაქში და უცებ ამ ეს ინფექცია ცვლის ფაქტობრივად ფერმსოფლის. და ეს ინფექცია და ამას მთელი რიგი პროცესები, პოლიტიკურ ეკონომიკურ პროცესებს ცვლის მთელ დინამიკას. შესაბამისად, ჩვენ დღეს ვართ ძალიან დამოკიდებული, შესაბამისად აი ამ დამოკიდებულ სისტემაში ამ ორ გიგანტ შორის ურთიერთობის გამოწვევა შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო მთელი რიგი სახელმწიფოებისთვის. შესაბამისად ის კითხვა, რაც თქვენ აბსოლუტურად სწორად გითხრათ, თუ რატომ არის ამდენი ყურადღება და იწერება ძალიან ბევრი წიგნები, საუბრობენ და ასე შემდეგ. ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არც ჩინეთი და ამერიკა, ეს მაგალითად თუ ჩვენ დაუკვირდებით 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის დასაწყისს, ხო? ბრიტანეთი, დიდი ბრიტანეთი ჩაანაცვლა შეერთებულმა შტატებმა ფაქტობრივად სოფლიო არენაზე. მიუხედავად იმისა, რომ მე-18 საუკუნის ბოლოს დიდი ბრიტანეთი როგორც ვთქვა კოლონიზატორი შეერთებულ შტატებს მათ ჰქონდათ გარკვეული სამხედრო რაღაც დაპირისპირებები, მაგრამ მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში გამომდინარე იმ პოლიტიკური სისტემის, გამომდინარე იმ იდეოლოგიურ, კულტუროლოგიურ, მათ შორის ლინგვისტურ, ორივე ინგლისურენოვანი სახელმწიფო, ბევრი ამრიგი ფაქტორებისგან ბრიტანეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ჩანაცვლება მოხდა ფაქტობრივად უმტკივნეულოდ. რასაც ალბათ ვერ ვიტყვით ჩინეთსა და ამერიკაზე თუ ეს მოხდა. შესაბამისად დისკუსიები თუ როგორ უნდა ავიცილოთ თავიდან, ან უნდა ავიცილოთ თუ არა ასე შემდგომ, ალბათ ეს კონკრეტული ასე ვთქვათ მიზეზებია, რაც წევა მისაუბრე, რის გამოც ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, ძალიან ბევრი კვლევითი ორგანიზაცია, ინდივიდები და ჯგუფები რაღაც პრიზმაში ატარებენ ხოლმე ამ ორი სახელმწიფოს ურთიერთობებს, იმიტომ რომ, ну, გასაგებია, ჩვენ ელემენტარულად რომ ნახოთ ამ ორი სახელმწიფოს მოცულობითი წილი მსოფლიო ეკონომიკაში, თუნდაც ეს მაინც გვიჩვენებს პასუხს, თუ რატომ არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამ ორი სახელმწიფოს ამ ორ სახელმწიფოზე დაკვირვება. კი ბატონო, კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად, ხო, ძალიან დიდი ინტრიგაა, ასე ვთქვათ, ეს ჰეგემონიური ომის მიმართ, ჰეგემონიური ის ტრანზიციის მიმართ, სწორად აღნიშნე ბრიტანეთი. ხო, სწორად გამოყავის ფაქტორი, რომ რაღაცა ბრიტანეთს და შეერთებულ შტატებს მაინც რაღაც ღირებულებითი ზიარება მაინც ჰქონდათ. აქ ყოველთვის მაინც არა, საკმაოდ დიდი ღირებულებითი, ახლა მაინც ალბათ მაინც ვერ ვიტყვით, ძალიან დიდი ბევრი თუნდაც ცივილიზაციურ, კულტუროლოგიურ, ლინგვისტურ, პოლიტიკურ ძალიან ბევრი მჭიდრო კავშირი იყო, რამაც ის თქვა ეს ძალიან ბილი ცვლილება გამოიწვია. ჩინეთთან მიმართებაში გვაქვს აბსოლუტურად სხვა, ასე ვთქვა, სისტემა, სხვა იდეოლოგია. ნუ იყო მაინც დაპირისპირება, მაგალითად, მაინც უკნიდან წარსულიდან და დაიწყო ჩვენ დინამიკის განხილვა, ხო, მაინც ფართო ასპარეზზე განვიხილოთ. ბიპოლარულ სამყაროში, როდესაც იყო მსოფლიო, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც შეიქმნა საბჭოთა კავშირი ერთ პოლარული ძალა და შეერთებული შტატები მეორე, აინც მოხდა, ასე ვთქვათ, მშვიდობიანი გადაბარება ძალის, საბჭოთა კავშირის დაშლის, ასე ვთქვათ, მეშვეობით. და შემდეგ, აი, სულ მაწუხარ შეეს კითხვა, როგორ საერთაშორისო სისტემაში ცხოვრობ ჩვენ, იმიტომ რომ
91-ის შემდეგ გვაქვს ასე ვთქვათ უნიპოლარული მომენტი, სადაც შეერთებული არის ჰეგემონი ფაქტიურად და როდესაც ვაკეთებდი გარკვეულ კვლევას, აი სინომანია 90-იანებში შეერთებული შტატების თავარ ასე ვთქვათ ჩელენჯერად ეკონომიკის მხრივ განიხილავენ იაპონიას და გარკვეული შიშებია გერმანიის მიმართ, რომ გაერთიანებული გერმანია უნდა მოაქციონ აუცილებლად, ასე ვთქვათ, ნატოს კოლგის ქვეშ, რათა შეამცირონ მისი, ასე ვთქვათ, პოტენციური ამბიციები, რომელიც შეიძლება გაჩნდეს. სადღაც 2005 წლიდან უკვე აკადემიურ წრეებში იმ მასშტაბით იწყება სინომანია, რაც გვაქვს დღეს. ანუ მთელი კონფერენციები, მთელი, ასე ვთქვათ, აკადემიური სივრცე არის დაკავებული ამ თემით. Ну, ეს არ გამორიცხავს იმას, მაგალითად, რასაც იყო ის დაპირისპირებები კლინტონის დროს, ბუში უმცროსის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თემიდან გამომდინარეც კითხავ. აი, შე როგორ ფიქრობ დღეს, როგორ საერთაშორისო სისტემაში მიმყოფებით ჩვენ? კი. ზოგადად საერთაშორისო ურთიერთობების თეორიებს, როცა განვიხილავთ, ჩვენ ძირითადად მაინც საქართველოს ქართული აკადემიური სივრცე, რომელიც, რა თქმა უნდა, ნაწილი ევროპული აკადემიური სივრცის, ძირითადად მაინც ვეყრდნობით ხოლმე, რა თქმა უნდა, ბრიტ ევროპულ და ამერიკულ ავტორებს. Ну, ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ ის არის ადგილი, სადაც ჩაისახა საერთაშორისო ურთიერთობის აბსოლუტური უმრავლესობა, მაგრამ ალბათ საინტერესო იქნება ასევე ალბათ ყურადღება მივაქციოთ სხვა, ანუ პლანეტის სხვა ნაწილში მყოფ სპეციალისტებსაც, რომელსაც აქვთ თავიანთი შეხედულებები. დღეს რეალურად უკვე 2021 წლისათვის ის, რაც თქვენ ახსენეთ, ჩოთა რომ 91 წლიდან შეერთებული შტატები იყო ჰეგემონია, ეს ფაქტია. ეს ყველანაირი ინდიკატორით, გაზომვადი ინდიკატორით, სამხედრო, ეკონომიკური, პოლიტიკური ბილიძალა, ეს თქვა ესეთი ძლიერი ძალა, ნებისმიერი ინდიკატორი შეერთებული შტატები. 21 უკვე, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ უკვე გავიდა 30 წელი. შესაბამისად, ეს არ არის ჩემი ან თუნდაც თქვენი მოსაზრება, ძალიან ბევრი იგივე თუნდაც დასავლელი ავტორები, რომლებიც რეალისტები, რომლებიც თუნდაც იგივე როავყოთ ჯონ მერშაიმერ, რომელიც ძალიან უყვართ ხოლმე ჩინეთში და ჩემ უყვართ რა, აინტერესებთ ხოლმე და ჩემი ჩინეთში ყოფნის დროს ის იყო ჩვენს უნივერსიტეტში. სტუმრად და ჩვენ მქონდა დისკუსია მასთან და ძალიან ბევრი, არა მხოლოდ ის, ბევრი ავტორი დღეს უკვე ფიქრობს, რომ დიახსოფლიო თითქოს უკვე გადაიხარა მულტიპოლარიზმისკენ. ვერ ვიტყვით ალბათ ჩვენ ბიპოლარულობას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ბიპოლარული მსოფლიო იყო მაშინ, როდესაც არსებობდა ორი რადიკალურად განსხვავებული, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრი თავიანთი მთელი რიგი მოკავშირეებით. ანუ არსებობდა ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად არსებული ეკონომიკურ-პოლიტიკური სისტემა, ანუ ერთი, ასე ვთქვათ, ნატო, შეერთებული შტატები, ნატო და პლუს მათი მოკავშირეები, რომლებიც უკვე მიმობნეული მთელ მსოფლიოში, და მეორე ეს იყო ну, საბჭოთა კავშირი, ასევე ვარშავის პაქტის ქვეყნები და მათი მოკავშირეები, რომლებიც იყვნენ მიმობნეული მთელს მსოფლიოში. დღეს ჩვენ მსგავსი მდგომარეობა არ გვაქვს. დღეს მიუხედავად იმისა, რომ აი რაღაც ამ პერიოდში ძალიან განსაკუთრებით ტრამპის პერიოდში გახდა ხოლმე პოპულარული იმის შესახებ საუბრები, რომ ახალი ცივი ომი, ახალი, მესმის რომ შეიძლება რაღაც სენსაციური თვალსაზრისით რაღაც ისეთი მოსწონდეთ გარკვეულ ავტორებს, იმიტომ რომ შესაძაც წერენ ციგნებს, ეს ციგნები კარგად იყიდება და გარკვეულწილად მარკეტინგული საფუძვლები აქვს, მაგრამ რეალურად რომ შევადაროთ, ახლა ანუ ახალი ციგნები რას ნიშნავს? ანუ ძველის გამეორება, ხო? დღეს რა ხდება, ალბათ ვერ შევადარებთ ცივომს, იმიტომ რომ დღეს ასეთი ერთმანეთის პარალელურად არსებული არანაირი ორი ან თუნდაც მეტი სისტემა არ არსებობს. ჩინეთი ჩვენ რომელზეც საუბრობთ, ხო? და უკვე და აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, რომ განსაკუთრებით ბოლო 15 წელიწადია ჩინეთი არის, ფაქტობრივად დიდი ლინზის ქვეშ, მთელი
სპეციალისტების. შეიძლება არის იმ სისტემის ნაწილი, რა სისტემა ჩექმნილია მეორე მსოფლიო ომის შემდგომში. ჩინეთ იყენებს იმ პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ ბრეტონულის სისტემა იქნება თუ ნებისმიერი სხვა. ანუ მიუხედავად ამისა, რომ მას არაერთხელ გამოუთქვა სურვილი, რომ გარკვეულწილად სხვა სურვილი აქვს, რომ რაღაცნაირი შეცვალოს ან მოდიფიკაცია გაუკეთოს ამ სისტემას. შესაბამისად, დღეს რა გვაქვს, ну, социальные медицинებები, ეს, ну, მოგახსენება, რომ არ არის ტექნიკური და შეიძლება ზუსტად დიაგნოზი ძალიან რთულია, თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მონაცემები ჩვენ მიგვითითებს იმისკენ, რომ ალბათ გარკვეულწილად რაღაც თითქოს მულტიპოლარიზმისკენ გადახრილი სისტემა არის და კიდევ ერთი მეცნიერი, რომელსაც მე ფიქრობ, კარგი იქნება თუ ყურადღებას მივაქცევთ, არ ინდოელი საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი ამიტავ ჩაჰაია, რომელსაც აქვს ასეთი თეორია და ის ჩვენ გვთავაზობს, რომ თავაზობს შემდეგ ხედვას, რომ 21 საუკუნე იქნება მულტიპლექსური საერთაშორისო სისტემა. რა განსხვავება მულტიპლექსურსა და მულტიპოლარურ შორის? შეიძლება, ну, იდეაში მსგავსება ის არის, რომ იქ არსებობს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვიზიტულობის ცენტრები, მაგრამ მულტიპლექსურ სისტემას ახასიათებს ის, რომ იქ არსებობს სხვადასხვა ვიზიტულობის ცენტრები, მაგრამ მათ შორის არის გარკვეულწილად იერარქია. Ну, მაგალითად, საბჭოთა კავშირისა და ამერიკის თუ ჩვენ შევადარებთ, მაგალითად, სამხედრო ძალას ხო 50-იან წლებში, ან თუმცა 60-იან წლებში, ტექნოლოგიური ძალის შეერთებული საბჭოთა კავშირი ასაკუთრებს 50-იან წლებში, როგორც არ ჩამოვარდებოდა დიდად შეერთებული შტატებს პირიქითაც, ხო? საბჭოთა კავშირმა გამოიწვია სპუტნიკ შოკი, მან გაუშვა პირველი ადამიანი კოსმოსში. შესაბამისად, რასაც ეს ჩვენ ამიტავ ჩაჰაია გვთავაზობს, არის ის, რომ შესაძლოა იყოს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, გავლენის ცენტრები, ოღონდ რა თქმა უნდა ვიღაცას კონდეს ცოტა უფრო მეტი, ვიღაცას კონდეს ცოტა უფრო მეტი შესაძლებლობა საერთაშორისო სისტემაში და იგივე თუნდაც წეგან ვახსენე მერშაიმე, რომელიც მე პირადად თქო ჩემი ასე ვთქვათ პოლიტიკური გემოვნებიდან ცოტა შორს დგას, როგორც თეორეტიკოსი, მაგრამ რა თქმა უნდა აუცილებელია ჩვენ ყველას აზრი მოვისმინოთ ისიც და ბევრი ფიქრობს, რომ დიახ, თანამედროვე 21 საუკუნეში ჩვენ გვაქვს ალბათ გვექნება, ნამდვილად არ გვექნება უნიპოლარული სისტემა, მაგრამ რაღაც გარკვეული მსგავსი ალბათ პოლარული. და ამას აქვს გარკვეული კონკრეტული არგუმენტები. კერძოდ, ჩვენ თუ დაუკვირდებით გასული საუკუნეს, ხო, გასულ საუკუნეში მაგალითად მოსკოვი და საბჭოთა კავშირი იყვნენ არამხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით და ეკონომიკური თვალსაზრისით დომინანტი ფიგურები, ანუ ისინი ასევე ფაქტობრივად იყვნენ იდეოლოგიურ და კულტურულ თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ რაღაცა ეს ორი სახელმწიფო გამცემი და დანარჩენი მათი მოკავშირეები მიმდებოდა. დღეს უკვე ასეთი რაღაცა ჩვენ თანამედროვე სისტემაში არ გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ შეერთებული შტატები ისევ რჩება ნომერ პირველ სახელმწიფოდ, თუნდაც მისი მოკავშირეები იგივე ევროკავშირი, ხო? ხედავთ ძალიან ბევრ საკითხზე, მათ შორის არის 100 სხვადასხვაობა. ხო, საერთოდ შორს რომ არ წავიდეთ და ჩინეთს ორი წუთი თავი დაგავანებოთ, 2008 წელს ბუქარესტის სამიტზე რა მოხდა? მოხდა ის, რომ ნატოს წევრმა მოკავშირე სახელმწიფოებმა განსხვავებული აზრი გამოთქვეს საქართველოსთან მიმართებით, ამას მერე რაც მოყვა, ყველამ კარგად ვიცით საქართველოსთვის, ხო? ანუ ის, რომ მაგალითად მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ რომ საქართველო რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი და რაღაც 50-იან და 60-იან წლებში გამოეთქვა სული ნატოს წევრობაზე, არათუ რომელიმე მათგანი გაბედავდა წინააღმდეგობას, არამედ უპრობლემოდ გახდებოდა ნატოს წევრი. თუმცა დღეს ეს ასე აღარ ხდება. თუნდაც იგივე დონალდ ტრამპის პერიოდში, ხო, ძალიან ბევრი თვალსაზრისით ვაშინგტონი და ბრიუსელი და ევროპის ბევრი დედაქალაქი განსხვავებულ ხედვებს აფიქსირებდა. ამიტომ დღეს ის, რომ უნიპოლარიზმი, დღეს კი შეერთებული შტატები რა თქმა უნდა არის ძლიერი, მაგრამ თუ 90-იან წლებში სხვა ძალები იყვნენ ძალიან ჩამორჩენილი მასთან მიმართებით, დღეს შეიძლება ითქვას ეს, ასე ვთქვათ, დისტანცია შედარებით შეიძლება ითქვას ცოტათი ალბათ უფრო შემცირდა. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. ალბათ გეთანხმები. მეც ასე ვთქვათ, დავბრუნდე ცოტა წარსულში, ასე ვთქვათ, ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობების დინამიკაზე, ხო? როგორ იცვლება, აი, ჩემას მოგახსენებ და გავცვალოთ აზრები ამ.
ამ საკითხის თაობას. ხო, ჩინეთი, ასე ვთქვათ, არის რაღაც ჩაკეტილი თავის თავში იდეურად, კონია კულტურულად ყველაზე მაღალი განვითარებული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, სხვები არიან, ასე ვთქვათ, ბარბაროსები. და ჩინეთს აღებს ძალით, ასე ვთქვათ, ოპიუმის ომი დიდი ბრიტანეთი და ის წარმოდგენა, რაც ფაქტიურად ჩინეთს ექონდა მსოფლიოს, იმსხვრევა და აქედან მოდის ის, ხო, 100 წელიწადი დამამცირებელი, ანუ ჩაგურის ასისაო. ჩაგურის 100 წელიწადი, საიდანაც უკვე შეერთებული შტატები თავის ინტერესებს ატარებს, ანუ იცვლება მისი, ასე ვთქვათ, ხედვა ჩინეთის მიმართ და იცვლება მსოფლიო ძალების, ასე ვთქვათ, ხედვა ჩინეთის, ის იმსხვრევა, რაც იყო ერთგვარი მითი შექმნილი და ჩინეთი ერთვება ამ საკუთარ 100 წელიწადში, სადაც სხვები წყვეტენ, ასე ვთქვათ, ჩინეთის ბედს, ხო? შემდეგ გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩინელებს ეპყრობიან ცუდა შეერთებულ შტატებში, აძევებენ და ნატურალიზაცია ხდება ჩინელების, სადაც 1943 წლამდე თუ არ ვწდები. გვაქვს, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ომი ჩინეთში და შემდეგ მოდის მაო. და კარდინალურად იცვლება შემდეგ ჩინეთის ძალაც და ჩინეთის საგარეო პოლიტიკაც. მაო, რასაც აკეთებს, მაო სხვათა შორის არისო წინააღმდეგი ამერიკელებთან თანამშრომლობის, არც იაპონელებთან ომის დროსაც, არც, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ომის დროსაც და არც 49-ის შემდეგ. მოგონ ხდება 50, ხო, 1950 კორეის ომი, გეიმ ჩეინჯერი, ასე ვთქვათ, სადაც ჩინელები ერთვებიან ამერიკელების, ну, გაერთიანებული ჯარის, გაეროს, თუმცა, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ იყო დომინანტი ძალა შეერთებული შტატები, მაკარტური და შეერთებული შტატები ამ ომში, სადაც უნდა გავითვალისწინოთ ის გიჟური მომენტიც, რომ მაკარტურს და შეერთებული შტატები ფაქტიურად ფლობს მონოპოლიას ატომურ, ну, აქვს საბჭოთა კავშირს გამოცადეს ატომური ბომბი, თუმცა არის პიონერი, ასე ვთქვათ, შეერთებული შტატები, მაო მიდის ამ რისკზე. მართალია იგებს, ასე ვთქვათ, გარანტიებს საბჭოთა კავშირისგან, მაგრამ გვაქვს პირდაპირი კონფრონტაცია. შემდეგ, ესე ვთქვათ, რომ გავყვეთ მოვლენებს, რა ხდება, ხო? გვაქვს ეგრეთ წოდებული დაძაბულობა, სტრატეგიული გარემოს ცვლილება, სადაც საბჭოთა კავშირი ხდება უკვე ეგზისტენციალური საფრთხე ჩინეთისთვის და შეერთებული შტატები ანაცვლებს, ასე ვთქვათ, აბალანსებს შეერთებული შტატებით ამ საფრთხეს, ხო? გვაქვს პინგ-პონგის დიპლომატია, გვაქვს სამ ტრიანგულარული კისინჯერის, ნიქსონის ვიზიტი და აქედან იცვლება უკვე საერთოდ დინამიკა. აქედან იცვლება ხედვაც, ხო? 49-დან შეერთებული შტატების ჩინეთის მიმართ იცვლება, ხო, რაღაც მომენტში. და ესე რომ ესეთ კითხოს, რომ დღევანდელი მომენტი, ჩემ თავს უსვამ ესეთ კითხვას დღევანდელი მომენტიდან გამომდინარე, რა. ერთ ფაქტსაც აღნიშნავ, რომ შეერთებულმა შტატებმა კლინტონის ადმინისტრაციის დროს, ну, გააკეთეს ისო, ჩინეთი მიიღეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში და მისი ეკონომიკა ძალიან იზრდება 2001 წლის შემდეგ. აი, რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შექმნა თავისი, ასე ვთქვათ, მეტოქი? კი, ფიქრობ, საინტერესო ფოკუსია, იმიტომ რომ შექმნა თავისი მეტოქე, მაგრამ ფორმულირებას ალბათ მე მაინც სხვა მხრივ წავიყვანდი, იმიტომ რომ ის ქრონოლოგია, რაც ხო შოთა თქვენ წარმოადგენთ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, კი, ეს ნამდვილად ასე იყო, ყველაფერს ვიზიარებ, მაგრამ დღეს არ იქნება ალბათ ფლაცორი აღვიქვათ ის, რომ შეერთებულმა შტატებმა შექმნა თანამედროვე ჩინეთი, ისე რომ მას არაფერი არ მიუღია. მან რეალურად, რაც მოხდა დამასკის კუნძულებზე 79 წელს და შემდგომ ნიქსონისა და მაოს ლიდერის დროს, შეერთებულმა შტატებმა გააკეთა რეალურად ის, რომ წითელი ფანაკი ფაქტობრივად გაყო, იმიტომ რომ ნუ ჩინეთი უზარმაზარი სახელმწიფო, მაშინ 900 მილიონი იყვნენ, 100 მილიონამდე იყო ჩინეთის მოსახლეობა და ფაქტობრივად შეერთებულმა შტატებმა წითელი მისი მოკავშირე, ანუ იდეოლოგიურ პოლიტიკურ სისტემურ მოკავშირე გაყო
და თუ მაგალითად 50-იან წლებში, რაც კორეის ომი ახსენებს, მაშინ საკმაოდ რთული მდგომარეობა იყო, იმიტომ რომ შეერთებული შტატები უპირისპირდებოდა როგორც საბჭოთა კავშირს, რომელიც იყო იმ პერიოდში, ალბათ იმ პერიოდის რაღაც ხედვებით, ალბათ ერთ-ერთი, ალბათ კიდეზე სახელმწიფო, და ნუ ჩინეთი, რომელიც იყო, ну, რა თქმა უნდა, სუსტი, მაგრამ ასევე საკმაოდ მრავალრიცხოვანი, პლუს რევოლუციური ძალა, რომელმაც ომი მოიგო. და ალბათ ეს თავის დროზე საკმაოდ კარგად გაიაზრა შეერთებულ შტატებში, იმიტომ რომ მათ ჭირდებოდათ როგორმე ჩაეხსნათ ეს ორი პოლიტიკური ძალა ერთმანეთისგან და მის შესაძლებლობა მათ მისცეს ჩინელებს. განსაკუთრებით კისინჯერმა მეთქი, რომელიც იყო რეალ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ამის შესაძლებლობა მისცეს თავად უშუალოდ ჩინელებმა და ეს რა თქმა უნდა გამოიყენა შეერთებულმა შტატებმა. მერე კიდევ რომ ასე ვთქვათ გავაგრძელოთ, ხო, ქრონოლოგიას რომ აუყვეთ. მერე უკვე რომ 70-იან და 80-იან წლებში რამე ვიღეთ. ჩინეთი, რომელიც იხსნება, ჩინეთი, რომელიც ხდება ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ბაზარი დასავლელი და მეტწილად ამერიკელი ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ ჩინეთი ერთისრული იყო უზარმაზარი ბაზარი, რომელსაც იყენებდნენ ასევე შეერთებული ამერიკელი ინვესტორები, მეორე სკრივის იყო გარკვეულწილად იაფი მუშახელის ადგილი, ნაკლები რეგულაციების ადგილი, სადაც უკაცრიელებთ უფრო მარტივად შეეძლოთ ეწარმოებინათ ეს პროდუქცია და შემდეგ გაეტანათ მთელს მსოფლიოში. პლუს რეალურად მოხდეს, რომ 70-იან და 80-იან წლებში შეერთებულმა შტატებმა ჩინეთთან ურთიერთობის დალაგებით შეიძლება ითქვას მოსკოვი დატოვა ერთი ერთზე იმ თვალსაზრისით და ეს იყო მათი ნამდვილად ვთქვათ გეოპოლიტიკური შეიძლება ითქვას გამარჯვება. იმ კუთხით რომ კი დღეს რომ ჩინეთი არის ნომერ მეორე ეკონომიკა, ამაში ნამდვილად არის შეერთებული შტატების როლი და იგივე რაც კისინჯერი ახსენეთ, იმიტომ რომ კისინჯერ ზოგადად ძალიან უყვარ ჩინელებს და ალბათ არ გავა წელიწადი და ზოგჯერ წინა წლებში როცა სტოპ უახალგაზრდა იყო, წელიწადში ორჯერ სამჯერ მაინც ჩადიოდა ეს ჩინეთში სხვადასხვა შეხვედრებზე და მას ხვდებოდნენ არამხოლოდ აკადემიური სფეროს წარმოადგენელი, მაგრამ უშუალოდ სიძინფინი და კომუნისტური პარტიის პოლიტბიუროს მუდმივი მოქმედი კომისიის წევრები, რაც ძალიან იშვიათი მოვლენაა, იმიტომ რომ ზოგადად ჩინეთის პოლიტიკურ სისტემაში ახლა პოლიტბიუროს წევრები ექსპერტებს არ ხვდებიან. ას კისინჯერი იყო ერთადერთი, იყო რა არის ჯერ კიდევ ის გამონაკლისი, რომელსაც უშუალოდ იღებდა ჩინეთის კომუნისტური პარტიის გენერალ მდივარ. იმიტომ რომ გარკვეულწილად უფასებენ ასე მის მცდელობას. კი, კი, ალბათ რაღაც თვალსაზრისით ის რომ დღეს ნომერ მეორე ეკონომიკა არის ჩინეთი, ეს არის შეერთებული შტატების დამსახურება, მაგრამ ამავდროულად შეერთებულმა შტატებმა ის რომ ჩინეთი გარიყა რაღაც თვალსაზრისით, ჩინეთი და მოსკოვი დააშორა თავის დროზე რაღაც თვალსაზრისით, ჩემი აზრით გარკვეულწილად დააჩქარა საბჭოთა კავშირის ისბედი, რაც 91 წელს დადგა. შეიძლება ვიღაცის თვალსაზრისით ახლა პირდაპირ დაუკვირდეთ რა შუაში იყო ჩინეთისა და შეერთებული შტატების შედარებით მეტნაკლებად კარგი ურთიერთობა, მაგრამ აშკარად იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად ხო 79 წლის შემდგომ კომუნისტურ ბანაკში უზარმაზარი სახელმწიფო ამოვარდა სისტემიდან და ის აღარ იყო კაპიტალისტური სისტემის ასე თქვა რაღაც როგორც ისინი ეძახდნენ ერთმანეთს მტრები, პირსისხლიანი მტრები და ასე შემდგომ. და ერთი რაღაც მინდა ასევე შოთა აღნიშნო, რომ კი ჩინეთმა ძალიან დიდი სარგებელი მიიღო ამ ყველაფრისგან, მაგრამ ამ ეს სარგებელი ერთმხრივი არ ყოფილა, ეს სარგებელი იყო ცალმხრივი, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა შეერთებულმა ამერიკულმა ტრანსნაციონალურმა კორპორაციამ ჩინური ბაზარით, იმიტომ რომ მოიხსენება 900 მილიონი და მილიარდიანი ბაზარი პატარა არ არის, ჩინური ბაზრით თავიანთი მოგებები ზოგმა გაახუთმაგა, გაათმაგა და რა შეიძლება კიდე უფრო დიდი ციფრით გაზარდა. ამიტომ ვერ ვიტყვით იმას, რომ და მით უმეტეს ეს ამერიკელმა decision maker-ებმა ძალიან კარგად იცოდნენ, იმიტომ რომ მათაც შეეძლოთ გარკვეული სარგებლის მიღება 80-იან, 90-იან და 2000-იან წლების ჩინეთიდან და შესაბამისად მათგანაც არ იყო დიდი წინააღმდეგობა, თუ ჩვენ დაუკვირდებით საერთაშორისო პოლიტიკას. იყო რა თქმა უნდა მთელი რიგი პრობლემები, მაგრამ ჩინეთის ამ ზრდისთვის შეერთებულ შტატებს სერიოზულად ხელი არ შეუშლია, ეს ფაქტია. ეს პრობლემა გახდა უკვე იმ პერიოდში, როდესაც ალბათ არავინ მოელოდა იმ მასშტაბის ზრდას და იმ მასშტაბის სისწრაფეს, რაც ჩინეთმა
გამოიჩინა ბოლო 15 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ სახელმწიფო რომელსაც ელემენტარულად რომელსაც ჰქონდა კვების პრობლემა, ანუ საზოგადოებაში არსებობდა სრულფასოვანი კვების პრობლემა. გავანებოთ თავი სხვა მიმართულებას, ანუ ადამიანებს არ ჰქონდათ სრულფასოვანი კვების შესაძლებლობა და ეს თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ჩინეთის პოპულაციას, ასეთი იყო ასეულობით მილიონი ჩინელი. და ეს სახელმწიფო რამდენ 2-3 ათეულის წლის შემდგომ უცებ აღმოჩნდა ინოვაციების და ინდუსტრიალიზაციის ერთ-ერთი მთავარი რაღაც მიზიდულობის ცენტრი. პლუს თავისი პოლიტიკური და იდეოლოგიური ამბიციებით, რა თქმა უნდა, ესეც ყურადღების მიღმა. ამიტომ ის, რომ რა თქმა უნდა, შეერთებული შტატების დამსახურება არის ის დღესაც არის ჩინეთი, ეს არის ნამდვილად. მაგრამ ამას ჰქონდა მთელი რიგი ბენეფიტები თვითონ შეერთებული შტატებისთვის, ამიტომ ეს პროცესი ნამდვილად არ ყოფილა ცალმხრივი და ეს ჩვენზე კარგად იცოდნენ ამერიკელებმა, როცა ამას აკეთებდნენ. ბატონო, კისინჯერს რაც შეეხება, ხო, ბოლოს მე რაც გუგა არის გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს შეგვიძლია ჩაგვერთოთ ასე ვთქვათ და მოგესალმებით, მეგობრებო, პირველ რიგში მივესალმები შალვას, მივესალმები შოთას, მიხარია რომ გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ ასე ვთქვათ საკმაოდ კომპეტენტური ანალიზი ჩინეთის შესახებ, რაც ასეთი დეფიციტურია თანამედროვე საქართველოსში. მიხარია შოთა, რომ ძალიან ვთქვათ საინტერესოდ მიმდინარეობს ჩვენი პირველი ჩართვა, პირველ რიგში შენი აქტიური ჩართულობისა და ასევე არანაკლებ შალვას ძალიან საინტერესო მონოლოგის წყალობით. აქვე კარგი ამბავიც მინდა შეგატყობინოთ და აუცილებლად შალვას მოვიწვევთ ამ კარგ ამბავში დაახლოებით ივნისის თვეში. გეგმაოთ საკმაოდ საინტერესო კონფერენციას ჩინეთის შესახებ, რომლის ფარგლებშიც მოვიწვევთ ალბათ ექსპერტებს აღმოსავლეთ ევროპიდან. წარმატებებს გისურვებთ და შემდეგ, როდესაც კითხვა-პასუხის ფორმატზე გადავალთ და გადავალთ ამერიკაზე, ალბათ გიგას და ამასტრებს კითხვის დასმას, მაგრამ მეც მოგსმენ ერთი კითხვა მომზადებული ორივესთვის, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს ეს თემა და ყოველთვის ვთვლო პასუხი ვიპოვო. მადლობა მეგობრებო და გისმენთ გულისყურით. მადლობა თქვენ. მადლობა. ესე იგი, კისინჯერს, ხო, ბოლოსაც ნახე, ეს იყო, ნუ კისინჯერს ეძახიან ჩინეთის მეგობარს, რაც ასე ვთქვათ, იშვიათი სტატუსია ადამიანებისთვის. ნახე ტრამპის დროს, ასე ვთქვათ, კადრები, როდესაც ხელი მოიწერა ხელშეკრულებას და პირველ ფაზზე იჯდა, ასე ვთქვათ, კისინჯერი, ხასუსვამს, რამდენად მნიშვნელოვანი ფიგურაა და სიმბოლოა მაინც. ხო, რაც მინდოდა მეთქვა, ეს აი კლინტონის დროს, როდესაც გვაქვს ესეთი პრობლემა, როგორიც დღესაც არის. ეს არის ადამიანის უფლებები, რომელიც ფაქტიურად იყო მიბმული most favored nation-ის სტატუსზე. და კლინტონმა, ну, ფაქტიურად მოხსნა ეს, შემდეგ რომ მიუყვეთ ესე მოვლენებს, დაიწყო, ну, 2000 წელს უკვე მუდმივი ავაჭრო ურთიერთობები ნორმალური ჩამოუყალიბდა. 2001-ში ჩინეთი შედის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში და მოდის ბუში, ხო? ბუშის დროს ხდება მნიშვნელოვანი 11 სექტემბერი და ბუშის დროს ხდება ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, როდესაც ჩინეთს მოუწოდებენ იყოს responsible stakeholder, ასე ვთქვათ. დაითვალისწინოს ის მომენტი, რომ თვითონაც სარგებლობს ამ სისტემიდან და შეინარჩუნოს თვითონაც ეს სისტემა შეერთებულ შტატებთან ერთად. Ну, მეორე აქეთ ფლანგზე გვაქვს რუსეთი, ну, თავისი გეგმებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამას რო არ შევეხოთ. ანუ რა კითხვის დასმა მსურს? ანუ შეერთებული შტატები მოწადინებულია გარკვეულ კოოპერაციაზე ჩინეთთან. და რა არის ამ დროს შენი აზრით, როგორ ფიქრობ, ჩინეთის გრანდ სტრატეგია? ანუ არის გარკვეული მოსაზრებები, რომ ჩინეთის გრანდ სტრატეგია არის ყოველთვის, ასე ვთქვათ, იმ დიდების დაბრუნება, როდესაც ჩინეთს ვერავინ ვერ დააჩოქებს, ანუ იმ სიძლიერის მოპოვება, როდესაც ჩინეთს ვერავინ ვერ დააჩოქებს, უსაფრთხოების მოპოვება, რომელიც შეუძლებელია ფაქტიურად ჩინეთის შემთხვევაში ჯარის გარეშე, ჯარის მოდერნიზაციის გარეშე. ერთი ელემენტია, ასე ვთქვათ, ეკონომიკური თავისუფლება, რომ
ჩინეთმა, ასე ვთქვათ, დივერსიფიკაცია მოახდინოს რესურსების და მალაკას დილემა, ასე ვთქვათ, გარკვეულად გადაჭრას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი შენ როგორ ვთქვათ, როგორ განსხვავდებოდა ჩინური გრანდ სტრატეგია ამერიკული გრანდ სტრატეგიისგან? მადლობა, მადლობა მართლა ძალიან საინტერესო კითხვისთვის, იმიტომ რომ ზოგადად საინტერესო კითხვა იძლევა შესაძლებლობას, რომ პასუხიც მეტ ნაკლებად საინტერესო საინტერესო იყოს. ესე იგი, გრანდ სტრატეგი რაც ორი წუთის წინ ახსენეთ შოთა, ის რომ კი მთელი ფაქტობრივად 2000-იანების დასაწყისში ჯერ ბუშის და შემდგომ ობამას ადმინისტრაციაც ცდილობდა, ნუ 2011-ის შემდგომ თავალი თავისტკივილი შეერთებული შტატებისთვის იყო ტერორიზმი და ანუ რა თქმა უნდა ჩინეთი ერთ-ერთი აღმავალი ძალა. მაშინ შეერთებული შტატები ძალიან აქტიურად ცდილობდა, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეიძლება ითქვას ჩინეთი გამხდარიყო მისი მოკავშირე. ანუ მოკავშირე არა დიპლომატიური და რაღაც ესე თქვა ვერბალური კუთხით, არამედ მოკმედების თვალსაჩინოდ. იმიტომ რომ ხა ჩინეთი როდესაც ხდება შენი მოკავშირე რაღაც ბრძოლაში, მით უმეტეს ნუ 2000-იანების ჩინეთი არისო შეიძლება ისეთი ძლიერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც და ეს იყო ძალიან სერიოზული, ალბათ იქნებოდა ძალიან სერიოზული ძალის დამატება შეერთებული შტატებისათვის. მაგრამ ზოგადად 1978 წლიდან, როდესაც დენ სიაოპინმა ეს ჩინეთის გახსნების რეფორმები დაიწყო, ჩინეთ მაშინდელმა ჩინო პოლიტიკურმა ელიტამ გადაწყვიტა, რომ მათ საგარეო პოლიტიკაში ქონოდათ ეგრეთ წოდებული ინერტული სტატუსი, თუმცა ეკონომიკური თვალსაზრისით შიდა მოდერნიზაციისთვის და ასევე საგარეო ეკონომიკური ვაჭრობისთვის ისინი ყოფილიყვნენ პროაქტიული ან სუპერაქტიული. და ეს შეიძლება ითქვას რაღაც პარადიგმა გაახყვა შემდგომ თაობებს ჩინეთის პოლიტიკაში, ისევე როგორც ზიანწემის და ისევე როგორც ხუძინთაოსაც. თან ჩინეთის ზოგადად სანამუშოლოდ მე ჩინეთში მოხდებოდი, საცხოვრებლადაც და სასწავლებლადაც მანამდე გქონდა ამის შესახებ თეორიული ცოდნა, მაგრამ როდესაც იქ მოხდი, ამის შემდეგ კიდე უფრო დავწუმდი, რომ ზოგადად ჩინელებს ძალიან უყვართ დასავლეთში მიერ შექმნილი, ეს იქნება თეორია, იქნება თუ რაღაც კონკრეტული ტექნიკა, რაღაც აი ამ ყველაფრის დასავლეთში, ანუ ჩინეთის გარეთ შექმნილი პროდუქტების модернизება, გასალაშინება, რა ცოტა ეს ხატულად რა ვთქვა, ჩინურ თარგზე. ჩინურ პოლიტიკურმა ელიტამ დაინახა რა საბჭოთა კავშირის მიზეზები, ვის გამო საბჭოთა კავშირი დაინგრა, დაინახა ეს მთელი რიგი პრობლემები, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს ჰქონდა, როგორც შეიძლება ითქვას მსოფლიო პოლიციელს, მათ მტკიცედ ჰქონდათ გადაწყვეტილი, რომ ისინი იქნებოდნენ ძალიან აქტიური ეკონომიკურ ურთიერთობებში, ანუ გეოეკონომიკაში შეიძლება ითქვას, მაგრამ ჩინეთი ზედმეტად არ აიტკივებდა აუტკივებელ თავს სოფლიოს სხვადასხვა წერტილში არსებული თუნდაც იგივე ტერორისტული თუ არატერორისტული კონფლიქტებით. და ამის მცდელობა არამხოლოდ ვთქვათ უმცროს ბუშს ჰქონდა, შემდგომ ობამას ადმინისტრაციით, ობამასაც ძალიან სერიოზულ მცდელობა, მაგალითად ავღანეთის საკითხში ჩინეთი შეეყვანათ როგორც ერთ-ერთი აქტიური მხარე, ოღონდ მხარე ის კი არა დამკვირებელი, ანუ იქ სრული იყო რომ თუნდაც სამშვიდობო ფორმატში ან რაღაც ფორმატში, მაგრამ ჩინეთი ამ ყველაფრისგან თავიდანვე დისტანციით. ანუ თან ისინი ამას პირდაპირ ამბობენ, რომ არ სურთ ვიღაცების შიდა პოლიტიკისგან, ეს იქნება ავღანეთი თუ ნებისმიერ სხვა სახელმწიფო, შეიძლება ითქვას აიტკიონ აუტკიებელი თავი, ცოტა უფრო ასე ვთქვათ რაღაც საყოფაცხოვრებო ენაზე რომ ვთქვათ. და ეს ერთის მხრივ ძალიან უცნაურია, მაგრამ მეორეს მხრივ ჩინეთმა დაინახა ის, რომ ეს რაღაცნაირად ფორმულა მუშაობს იმ კუთხით, რომ ნუ ის გახდა ნომერ მეორე ეკონომიკა 2010 წელს და რეალურად ისე, რომ ბოლო 40 წელიწადია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას არც ერთ მეზობელ და მით უმეტეს არამეზობელ სახელმწიფოსთან სამხედრო კონფლიქტი არ ჰქონია. რაც შეეხება გრანდ სტრატეგიას, იცით,
ჩვენ წეგან ვახსენეთ საერთაშორისო ურთიერთობების სხვადასხვა თეორიები, იგივე ჰეგემონური ციკლები, ომის ციკლები და ასე შემდგომ. მე ვფიქრობ, ჩინეთის გრან სტრატეგია ალბათ გარკვეულწილად არის გამოწვევა, გამოიწვიოს ეს თეორიები და ის გახდეს ნომერ პირველი ეკონომიკა ისე, რომ არ დასჭირდეს რაიმე ტიპის მასშტაბური გლობალური სამხედრო კონფლიქტი. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს მცირე ტიპის სამეზობლო რაღაც კონფლიქტს ისეც, ან უფრო მასშტაბურ, რაც თუნდაც ინდოეთთან ხდებოდა, მოხდა წინა წელს და ასე შემდგომ. ანუ ეს, ვფიქრობ, არის, თუნდაც ალბათ დარწმუნებული ვარ ჩვენს მსმენელებს, სმენიათ და თუ არ სმენიათ, არსებობს ასეთი თეორეტიკოსი ალისონ გრაჰამი, რომელიც ძალიან ცნობილი ნაშრომის თუ კიდიდეს ხაფანგის შესახებ არის ცნობილი და ამ ძალიან მარტივი ლოგიკა პელოპონესის ომი ალბათ ნებისმიერ საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტმა იცის და ალისონ გრაჰამმა გააჩინა ასე თქვა ხედვა, რომ სპარტას ათენის გაძლიერებამ გამოიწვია, რომ ისინი აღმოჩნდნენ ხაფანგში და მოხდა მათ შორის ის ხანგრძლივი ომი, რაც პელოპონესის ომის სახელით არის ცნობილი. და ახლა მე გეტყვით ერთ საინტერესო რაღაც. ჰენრი კისინჯერთან და ჩემი აზრით და ეს ალბათ არ არის საკმაოდ ისეთი ობიექტური შეხედულება, ჩინეთისთვის ძალიან მისაღები გახდა ალისონ გრაჰამი როგორც თეორეტიკოსი და ის მათ შორის ჩემ უნივერსიტეტში წავდა 2019 წელს, სადაც მას შეხვდით და რატო? ჩინეთის მთელი ეს აკადემიური ელიტა ალისონ გრაჰამთან ერთად ფაქტობრივად გადასულია მსჯელობაზე, თუ როგორ შეიძლება აირიდოს შეერთებულმა შტატებმა. და ასე ვთქვათ, მოხვედრა თუ ჩავარდნა თუ რაც არის. და ეს საინტერესო რა არის, რომ ალისონ გრაჰამი ლამის წელიწადში რამდენიმე შეხვედრას მართავს ხოლმე ჩინეთში, აკადემიურ სივრცეებში, სადაც ის დაახლოებით შეიძლება ითქვას ცდილობს თავისი თეორიის ანუ გაბათილებას, რა იძლევა რჩევებს იმის შესახებ, თუ რა უნდა გააკეთოს ამ ორმა აქტორმა, რომ ისინი არ იყვნენ ამ ხაფანგში ჩათრეული. და ეს ალბათ ძალიან კარგად აჩვენებს თავაჩინელების სურვილს, რომ კი ის რევანში თუნდაც ალბათ ნუ შეიძლება ჩინელებს არ მოეწონათ ახლა რუნგვისუნდაც სიტყვა რევანში, მაგრამ 1820 წლისთვის ჩინეთის ცინგის დინასტია იყო ნომერ პირველი ეკონომიკა მსოფლიოში ტოტალური GDP-ით. ნუ მას შემდეგ მოხდა ის, რაც მოხდა, რაზეც ვისაუბრეთ და ნუ ის გახდა ერთ-ერთი ალბათ ყველაზე ღარიბი სახელმწიფო დიდ სახელმწიფოებს შორის. დიახ, დღეს არის ჩინეთის აღმასვლა, ანუ ინგლისურად Chinese peaceful rise, ასე არის, მაგრამ ფიქრობ ჩინური ორიგინალური თარგმანი ხო პინჯაც ნიშნავს შვიდობიან აღმასვლას, ანუ rise-სა და აღმასვლას შორის რაღაც გარკვეული ეტიმოლოგიური სხვაობა არის. შეიძლება შვიდობიანი აღმასვლა ალბათ არის ეს გრან სტრატეგია, იმიტომ რომ როდესაც მე პირადად სტუდენტობის დროს პირველად დავინტერესდი ამ შვიდობიანი აღმასვლით, მე თავიდან ვიფიქრე, რომ ეს არის რაღაც კომუნისტური პროპაგანდა და მათ სურთ წარმოაჩინონ თავიანთი თავი როგორც ძალიან მშვიდობიან აქტორად, მაგრამ რეალურად შემდგომ გამოცდილებასთან და წლებთან ერთად მივხვდი, რომ ეს არ არის პროპაგანდა, ეს არის მათი გაცხადება. აჰ, სამწუხაროდ რაღაც გაჭედა როგორც ჩანს ინტერნეტმა. არვეზია. ოთონ შალვასთან ხო მე გავაგზავნებ, სანამ ვთქვათ დაგვიბრუნდება ჩვენი პატი. მე მექნება მე შოთა შენთან და შალვასთან კითხვა აქტიურად. მე ეს დინამიკა მიდიოდა ჩვენი საუბრის ისე სპეციალურად, რომ ოთა ესმის ჩემს. კი, ესმის. ხო, მე მექნება თქვენთან კითხვა ორივესთან, ძალიან მაინტერესებს ერთი თემა და მაინტერესებს რამდენად ვთქვათ სწორი არის ეს ფორმულირება, რაც მე მაქვს თქვენთან ფიდბექიდან გამომდინარე, შემიძლია. კი ბატონო, კონი გასწორდა ხო? რაღაც ტექნიკური ხარვეზე იყო. ჩემი ხმა არის, მოდა შოთა თუ რა? რაღაც 10 წამს. ოე, სამწუხაროდ.
ხო. ანუ ერთი სიტყვით იმის თქმა მინდოდა 2059 წლისთვის ნომერ პირველი ეკონომიკა ალ დაამოდროულად სამხედრო და ტექნოლოგიური თვალსაზრისით ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი და მათ არაერთხელ გაუცხადებით რომ მათ არა აქვთ მათ აქვთ რომ ისინი იყვნენ ერთ-ერთი მთავარი წამყვანი ძალა, მაგრამ აქ ერთი განსხვავება, ერთი მაგრამ არის. ძალიან ბევრ დოკუმენტში, რომელი დოკუმენტიც ჩინეთის ასე ვთქვათ პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლებს, ეგრეთ წოდებული white paper-ები, რასაც ეწოდება, გამოუქვეყნებიათ. ისინი არაერთ ხალხს უსვამენ არაერთ ასეთ დოკუმენტში, რომ მათ არ სურთ სოფლიოს პოლიციელობა და ფიქრობ ეს არ არის მთლად რეალობასთან ასე ვთქვათ მოკლებული, არა იმიტომ რომ ჩინეთის კომუნისტური პარტიის წევრები რაღაც ფრთიანი ანგელოზები არიან და ასე, არამედ უბრალოდ ფიქრობ მათ დაინახეს თელერიგით გამოწვევები, რაც მაგალითად შეერთებულ შტატებს მოუტანა ამ სოფლიო პოლიციელობამ და თელერიგით გამოწვევები, რაც საბჭოთა კავშირს მოუტანა რაღაც პლანეტის ყველა წერტილში რომ ქონდათ რაღაც თავისი სამხედრო და პოლიტიკური გეგმები. შესაბამისად 2059 წელს თუნდაც იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მივიღებთ ჩინეთს როგორც ნომერ პირველ ეკონომიკას, ალბათ ეს იქნება გარკვეულწილად თვისობრივად განსხვავებული ასე ვთქვათ ერთ-ერთი დომინანტი ძალა, თუმცა არა ერთადერთი, იმიტომ რომ ის ვერ იქნება ალბათ ერთადერთი, ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ევროკავშირიც არის, იაპონიაც არის, ინდოეთი ძალიან სწრაფად იზრდება და ასე შემდგომ. მაგრამ ალბათ ის იქნება და მათ ეს შავი თეთრზე უწერიათ, რომ ტექნოლოგიური თვალსაზრისით, ტექნოლოგიური ინოვაციების თვალსაზრისით და ამავდროულად ეკონომიკური ინდუსტრიალიზაციის კუთხითაც მათ აქვთ საკმაოდ აქტიური და ამბიციური გეგმა, რომ ისინი იყვნენ ერთ-ერთი მთავარი დომინანტური ძალა პლანეტაზე. კი ბატონო, გეთანხმები აბსოლუტურად. ერთი საინტერესო ტერმინია მოიგე უბრძოლველად, ესეთი სიტყვა შეთანხმება. ეხლა თუ წინააღმდეგი არ ხარ, გადავიდეთ კითხვა-პასუხის საშუალებას, კითხვები დაგვისვან და შემდეგ გათვლის ნაწილზე გადავიდეთ და შევაჯამოთ და პროგნოზებიც გამოვთქვათ, რაც ძალიან მაინტერესებს პირადად შენ. თუ კითხვები გაქვთ, ისმენთ, შეამონებით, ეცდებით გაქცეთ პასუხი. მეგობრებო, მე მაქვს კითხვა, მაგრამ როგორც ხედავ, სხვებიც არიან ხაზზე და იქნებ ჯერ სხვებს სურთ კითხვის დასმა. და მათ შემდეგ მიყოლსო. გონი ჯერჯერობით არავის. მაშინ მე მკითხავთ და ჩემი კითხვა ეხება ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის ურთიერთობებს. იმ დღეს შოთას მივწერე კიდეც, საუბრობდით და კამათობდით მეგობრები ამ საკითხზე, არსებობს მოსაზრება, რომლის თანახმადაც და ალბათ ეს მოსაზრება გარკვეულწილად სიმართლეს შეესაბამება, რომ ჩინეთი ცდილობს მოიპოვოს დომინაცია, მსოფლიო დომინაციაზე მაქვს საუბარი. მაგრამ რამდენად შესაძლებელია ეს თუნდაც იმ პირობებში, რომ ჰიპოთეტურად რომ თქვათ ჩინეთმა ეკონომიკურად, სამხედრო თვალსაზრისით, ტექნოლოგიურად აჯობოს საბჭოთა კავშირს, ამერიკის შეერთებულ შტატებს. რამდენად ეყოფა ჩინეთს ძალა იმისთვის, რომ გახდეს ისეთივე მიმზიდველი და დომინანტი სახელმწიფო, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, იმ პირობებში, როდესაც ჩინური რბილი ძალა სერიოზულ დეფიციტს განიცდის, რაც სიძლიერის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტია. დავიწყე მოკლედ გავცემ, დაგიჩმოთ მერე შენ, გადმოგცემ სიტყვას შალვა. ესე იგი, ხო, ჩემი აზრი, მერშაიმერი კარგად ვახსენეთ დღეს, რაღაც მომენტში შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ ჩინეთმა პირველი უნდა მოიპოვოს დომინაცია საკუთარ, ასე ვთქვათ, არეალში და გამომდინარე იქედან მერშაიმერი ამბობს, რომ შემაკავებელი წლების ფაქტორია ეს ყველაფერი, რომ სახელმწიფო შეუძლია გახდეს ხოლმე რეგიონალური ჰეგემონი. ეს ერთი მომენტი მერშაიმერს თუ ასე ვთქვათ მოუშველიეთ. არის მეორე მეთოდი, იგივე ჩინეთის გრანდ სტრატეგია და ასე შემდეგ, ჩინეთის თავის ტკივილები, უსაფრთხოების და შედარება ზოგადად ჩინეთ-ამერიკის, ხო? მოკლედ რო გავცეთ ასე ვთქვათ პასუხი ჩემი მხრიდან, ვეცდები, ეს არის შეერთებული შტატები არის გეოპოლიტიკურად რა თქმა უნდა კარგ მდგომარეობაში, იმიტომ რომ მას არ აქვს საფრთხე ის, რაც მაგალითად აქვს ჩინეთს, თუნდაც ინდოეთიდან
შეიძლება საუბრები დაიწყოს 10-20 წლის შემდეგ რუსეთზე იგივე, შეიცვალოს სტრატეგიული მიდგომა და ასე შემდეგ. საუბრები ახლა სამხრეთ ჩინეთის ზღვაზე, აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაზე, ну მალაკას ასე ვთქვა. ანუ ჩინეთს იმაზე მეტი აქვს სამუშაო, ჩემი აზრით, ვიდრე ასე ვთქვა შეერთებულ შტატებს. შეერთებული შტატების მისია გახლავთ მეორე მსოფლიო ომის დროს ინსტიტუტების შექმნა, რომელიც შემდეგ ასე ვთქვა ფორმირებას გაუკეთებდა ლიბერალურ წესრიგს, რომელიც მოვიდა საბჭოთა კავშირის შემდეგ და არის დღესაც. ნუ ტრამპმა შეცვალა ქაოტურა თავისი პოლიტიკა. ჩემი აზრით, ჩინეთი უარს არ იტყვის, თუ მაგრამ ესა თუ რაღაცნაირად დაშვებას მოა, მაგრამ ჩინეთის მიზანი არის ჯერ, აი მე შეიძლება დაუბრუნდეთ იმ რეგიონალური პრობლემების გადაჭრა, რომელსაც ცდილობს უსაფრთხოებისთვის ეკონომიკის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თორემ ჩინეთს აქვს მაგალითად ჰეგემონი, ამაზე არ საუბრობენ, რატომღაც არც ევროპაში ოცავიკავი იშვიათ ქიმიურ ელემენტებზე, რომელიც არის საჭირო თავდაცვისთვის და დაიწყო დიდი მითქმა მოთქმა პრესაში ტრამპის დროს და ეს პრესა ცალკე საკითხია შენ შალვა, სწორად აღნიშნე, რომ ეს cold war 2 სწორედ პრესაშიც იყო ძალიან პოპულარული და ხშირად შეხვდებოდი ამ ტერმინს. ტრამპმა დაიწყო ასე ვთქვათ ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც შეერთებულ შტატებს ჰქონდა თავდაცვის კუთხით, სადაც დომინაცია აქვს თლიანი ჩინეთს. ასე რომ ჩემი აზრით, ჩინეთს უფრო დიდი თავის პივლები აქვს და პროგნოზებზე მერე გადავიდეთ დასკვნის ნაწილზე და ეხლა დაგითმობ შენ. კარგი, ხო, მეც ვფიქრობ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ბოლო 10 წელიწადში კი არა, და ბოლო 40 წელიწადში ჩინეთი ძალიან ძლიერად, ძალიან სწრაფად ვითარდება და ახლაც ამ კორონა პანდემიის დროს ის ერთ-ერთი ის სახელმწიფო, რომლის ეკონომიკასაც ჰქონდა პოზიტიური ზრდის მაჩვენებელი და მეტიც ბოლო 3 კვარტლის მონაცემებით, პირველი კვარტლის მონაცემებით, ბოლო 3 თვის მონაცემებით ჩინეთის ეკონომიკის და წინა წელს მაჩვენებელთან შედარებით იყო 18.3%. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, კი, აბსოლუტურად აქ სწორი აქცენტები იყო და გასმული იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლოა, მე ვფიქრობ და ეს არ არის მარტო ჩემი აზრი, რომ შესაძლოა რაღაც თვალსაზრისით და რაღაც მომენტში ჩინეთის ეკონომიკა ნამდვილად გადაუსწროს შეერთებული შტატების ეკონომიკას, არა რა თქმა უნდა პერ კაპიტა, არამედ ჯამურად, მაგრამ ეს ჩემი აზრით არ გამოიწვევს იმას, რომ ჩინეთი გახდება სხვა მიმართულებით შეერთებული შტატებზე უფრო ასე ვთქვათ ძლიერი სახელმწიფო. თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად მიუხედავად ძალიან დიდი სამხედრო ასე ვთქვათ ინდუსტრიის სწრაფი განვითარებისა, თუნდაც იგივე სამხედრო ფლოტის თვალსაზრისით შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის არის უზარმაზარი ჩამორჩენა, როგორც ხარისხობრივად, ასევე ტექნოლოგიური თვალსაზრისითაც. ნუ ახლა 21 საუკუნეში გემების სიმრავლეს რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ეს გასაგებია, ყველა მოიცით. ამ კუთხის გარდა საბჭოთა კავშირისგან განსხვავებით, რომელიც იყო სოციალისტური სისტემის აქტიური ექსპორტიორი მთელ მსოფლიოში, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთიც ასევე არის ასე ვთქვათ სოციალისტური სახელმწიფო, ნუ სოციალიზმი ჩინური სპეციფიკით, მან იმ ჩაკეტილი პერიოდის განმავლობაში, ანუ მეგულისმო პოლიტიკურად ჩაკეტილი პერიოდს, ანუ 78 წლიდან შემდეგი 30 წლის განმავლობაში, აი ამ თავშეკავებით სხვა ქვეყნებში საქმეების ჩაურევლობით და ასე შემდგომ, ერთი მხრივ მოიგო ის, რომ მას არ ჰქონდა რაღაც დიდი გამოწვევები ამ ბევრი სამეზობლო თვალსაზრისით და რეგიონალურ თვალსაზრისით, მაგრამ მეორე კუთხით მან მოიგო ის, რომ ფაქტობრივად ჩინეთს რა აქვს, რომ ექსპორტი გააკეთოს. მე არ გულისხმობ ეკონომიკურ კუთხით, ანუ რა სოციალიზმი ჩინური სპეციფიკით, რა უნდა გახდეს მიმზიდველი, რაც მთელ რიგ სახელმწიფოებს რაღაცნაირად გადააწყობს ჩინურ ვექტორს. რთული ამის თქმა. იგივე თუნდაც ბილიძალის მიმართულებით, ეს მეც ვიზიარებ კი არა და ძალიან ბევრი ინდიკატორებით ჩინეთის ბილიძალა ძალიან სუსტი და მეცაც გეტყვით. ჩინეთზე გაცილებით
სუსტ სამხრეთ კორეას აქვს გაცილებით უფრო სერიოზული გავლენები ბილიძალის განსაკუთრებით კულტურულ რაღაც შოუ-ბიზნესის მეშვეობით, ვიდრე თუნდაც იგივე აფხელა უზარმაზად ჩინეთთან, იაპონიაზე საუბარი აღარ მაქვს. ანუ ამ ყველაფერს კიდევ ჩვენ თავი დავანებო, ამ ყველაფერს ჩვენ კიდევ ასე ვთქვათ, თავი რომ გავანებოთ წმინდა გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, კი, ჩინეთს აქვს სამხრეთ ჩინეთის ზღვაში პრობლემები იაპონიასთან, ინდოეთთან. ეს გარკვეულწილად შორსვადიან პერსპექტივაში, თუ ძალიან გამწვავდა და ესკალაცია მოხდა პრობლემების, ეს არ არის დადებითი რაღაცების მომტანი ჩინეთისთვის, მაგრამ ფიქრობ, ალბათ ჩინეთის თავი გრანდ სტრატეგია იქნება ის, რომ მან თავისი ეს მიზნები 2059 წლამდე შეასრულოს ისე, რომ მინიმალურად იყოს ანტაგონიზირებული საკუთარ მეზობლებთან. და სწორედ ამ მიზეზის გამო არს აკეთებს ჩემი აზრა ეს, რომ თუნდაც ის, რომ მას დღესვე შეუძლია ტაივანის სამხედრო ოპერაცია წამოიწყოს ტაივანის და საკავებზე, მაგრამ ამას არ აკეთებს. ანუ მას გარკვეულწილად უნდა, ფიქრობ, უნდა დაანახოს სოფლიოს, რომ ის არ არის საბჭოთა კავშირის მსგავსი რაღაცნაირი აქტორი, რომელმაც ყარავანში შევარდებოდა ხანიკ და ხან და ამ თვალსაზრისით მოიგოს ის, რომ მის მიმართ ანტაგონიზმი იყოს გაცილებით უფრო დაბალი დონის, ვიდრე თუნდაც იყო თავის დროზე საბჭოთა კავშირის. და ალბათ ეს ასეც არის, იმიტომ რომ ჩვენ თუ დაუკვირდებით იგივე ინდოეთს, რომელთანაც არც ისე კარგი ურთიერთობა აქვს, მაგრამ ინდოეთ ჩინეთის ურთიერთობები არის ძალიან საინტერესო. ერთი ხელით ისინი ძალიან მაღალ დონეზე ეკონომიკური თვალსაზრისით ისინი ურთიერთობენ, ვაჭრობენ, ძალიან მრავალი მილიარდი დოლარია მარტივ თვითბრუნვა. მეორე თვალსაზრისით ისინი არიან რაღაცნაირად ერთმანეთის ასე ვთქვათ, აქტიური კონკურენტები უსაფრთხოების და გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. ამიტომ მე ასე ვფიქრობ, რომ თუნდაც იმ შემთხვევაში, რომ ჩინეთმა შემდგომ დეკადებში მოახერხა შეერთებული შტატების გადასწრება ეკონომიკური მაჩვენებლით, ვფიქრობ, ეს მას მაინც ვერ მისცემს შესაძლებლობას, რომ ის გახდეს ისეთივე ძლიერი და გავლენიანი აქტორი საერთაშორისო პროცესებში, როგორიც ეს არის შეერთებული შტატები. ბატონო, გუგა, ხელი გაქვს? ისა აბსოლუტური კითხვის დასმა ხო არ გსურთ? ბოდიში მეგობრებო, უბრალოდ მაინტერესებს ეს თემა და ამიტომაც ბევრი კითხვა დავსვი შეიძლება, მაგრამ შესაძლებლობას გამოვიყენებ. ახლა ხან სიყვა ის ზუსტად ვეძებდი, რამდენიმე დღის წინ წავიკითხე ერთი ასეთი კვლევა რა, ანუ დაახლოებით პროგნოზი იყო, პროგნოზი რომელიც შექმნა და დაწერა ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის დირექტორის ოფისმა და ეს პროგნოზი შეეხება მსოფლიოს მომდევნო 20 წლის განმავლობაში და ხაზგასმული არის ასეთი მოსაზრება, რომლის თანახმადაც შემდეგი 20 წლის განმავლობაში ეს ჰიბრიდული ომი აქტიურ რეჟიმში გადავა, კიდე უფრო აქტიურ ფაზაში გადავა და იქნება სამი განსაკუთრებით დაპირისპირებული მხარე: ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი და რუსეთის ფედერაცია. მაგრამ ამ ანგარიშის თანახმად 20 წელიწადში ჩინეთი და რუსეთის ფედერაცია, და ამ შემთხვევაში ჩინეთზე მინდა კითხვა დავსვა, დასუსტდებიან აი ამ ბრძოლაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ვინაიდან და რადგან გამოიფიტება ეს არალიბერალური რეჟიმი, იმიტომ რომ მუდმივ რეჟიმში უწევს ძალით შეაკავოს მოსახლეობა, რომელიც მიუხედავად მისი მორჩილებისა და მიდრეკილებისა მაინც ცდილობს რომ გარკვეულწილად თავისუფლება მოიპოვოს. ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას, რომ 20 წელიწადში ამერიკის შეერთებული შტატები უფრო მეტად იქნება თქვათ უკეთეს სიტუაციაში, ვიდრე არის ახლა ჩინეთთან მიმართებაში? ძალიან ისეთი წინასწარმეტყველებაზე ორიენტირებული კითხვა, მაგრამ მაინც საინტერესო. ბატონო, მე მოკლედ თვითონ უბრალოდ გამახსენა ჩემი მემარჯვენე ლექტორი ამერიკელი, რომელიც სულ გეუბნებოდა, აი კუბა ეხლა დაიშლება, ვეღარ გაუძლებს ამ ზეწოლას, ირანი ვეღარ გაუძლებს ამ ზეწოლას, ნუ ამართლებდა ფაქტიურად ტრამპის პოლიტიკას. ხო, 20 წელი ვერ ვიტყვით, ესე უნდა ასე ვთქვათ, კითხვა კიდე უფრო ჩემი აზრით ჩავშალოთ ამ კითხვის დასმამ სურდა და იმედია შეესაბამება, აი ტრამპი და ბაიდენი განსხვავებული
გარკვეულწილად მეთოდოლოგია მიდგომა ჩინეთის მიმართ, ტრამპის ასე ვთქვათ ქაოტური პოლიტიკა ალიანსების გარეშე და ბაიდენის აი ეს ქუადი რაც არის ოთხეული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ ჩემასაც დავაფიქსირებ რომ ბაიდენმა დაიწყო სწორად, მე ვფიქრობ, საგარეო პოლიტიკის გატარება ჩინეთის მიმართ, რომ აუცილებლად შეერთებულ შტატებს ჭირდება მოკავშირეები და ეს მოკავშირეები იყვნენ ზუსტად იმ ბიპოლარულ სამყაროშიც და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და უნიპოლარულ მომენტში, რომელსაც ამერიკას ლეგიტიმაცია ძალის ჭირდება, იმიტომ რომ არის ესეთი soft power სხვა სათავი დავანებოთ შეერთებულ შტატებს სურს რომ გამოჩნდეს სამართლიანი ასე ვთქვათ იდეებზე, პრინციპებზე დამყარებული სახელმწიფო. რომ მივადგეთ მაგალითად ვილსონს და განვასხვაოთ რუზველტი მანამდე. და ჩემი აზრით შეერთებული შტატები თუ გააგრძელებს ამ პოლიტიკას მოკავშირეებთან ერთად უფრო მეტი შანსი აქვს რომ დარჩეს მომგებიან პოზიციაზე. ესე მოკლედ ხავს მინდა. მე მოგახსენებთ ჩემას რომ ფიქრობ ზოგადად როცა ვსაუბრობთ ჩინეთსა და რუსეთზე რაღაც წლების განმავლობაში მე ვხედავდი რომ რაღაცნაირად ერთ სიბტყეში გაყავთ ხოლმე რუსეთი და ჩინეთი, რაც თვისობრივად ჩემი ასტა არის არასწორი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებით რუსეთისა და ჩინეთის სტრატეგიას გეოპოლიტიკაც არის განსხვავებული. რაც გრიგოლმა წეღან ახსენა დაზვევის, ну გასაგებია რომ CIA-ს გაცილებით უფრო მეტ ინფორმაციაზე აქვს დომა ვიდრე აქ ჩვენს ამ ადამიანს და შეიძლება მათ ბევრი შეიძლება კი არა და მათ ბევრი რაღაც იციან ისეთი რასაც ჩვენ ალბათ ვერასოდეს გავიგებთ, მაგრამ იგივე პროქსი უორებისთან დაკავშირებით, ანუ სად აი რუსეთისგან განსხვავებით და მე პირადად ამ პროგნოზს რუსეთთან მიმართებით ალბათ უფრო ცოტათი გავიზიარებდი, იმიტომ რომ რუსეთი რეალურად დავინახოთ, რომ საქართველო, უკრაინა, ეს ლიბია, სირია და ასე შემდგომ. და ჩინეთი ამეთავის არცერთ პროქსი ვორს არ აწარმოებს შეერთებული შტატების მიმართ. ანუ ჩინელი ჯარისკაცები არსად არ დგანან. ჩინეთის გარეთ ერთ-ერთი არის ჯიბუტის სამხედრო ბაზა, სადაც იქ მეკობრებს დაძდებენ ხოლმე, ვიღაც იქ ბაბადიათა შლოპანცებიან მეკობრებს დაძდებენ ხოლმე, რომელსაც RPG-ები აქვს. ანუ ვერ ვიტყვი რომ ამ ეტაპზე ჩინეთი ძალიან იფიტება დასავლეთთან ომით, იმიტომ რომ მისი მთავარი სტრატეგია არის რომ მას ომი არ ჰქონდეს. ამ ომში არის რომ ის არც პროქსი ომს დიდად არც იღებს და არც აფინანსებს, ასე ვთქვათ, პირდაპირი თვალსაზრისით. ახლა იქ შეიძლება ცალკეული არხებით რასაც აკეთებს, მე ამაზე ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ის რომ ის არ იქცევა ისე როგორც რუსეთი, სხვათა შორის იწვევს ძალიან ბევრი ავტორიტარული სახელმწიფოს გულისწყრომას, იმიტომ რომ მათ თავის დროზე ბევრი სახელმწიფო, მათ შორის აფრიკაშიც, აზიაშიც ჩინეთი დაინახეს რაღაც ახალ ალტერნატივად და მათ ეგონათ რომ ახლა უცებ ჩინეთი დაიწყებდა იარაღის ეკონომიკური მიმართულებით მათ ამ რეჟიმების დახმარება შეერთებული შტატების მიზნით, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა რომ არა, თუ ჩინეთი ფულს გადაიხდის რაღაც თვალსაზრისით ალბათ 80-70% შეიძლება კომერციული პროექტი, რომელ კომერციულ პროექტში ის მის გარკვეულ მოგებებს ასე ვთქვათ დაელოდება. ამიტომ 20 წლის შემდგომ ჩინეთი გამოიფიტება ლიბერალურ სისტემასთან ბრძოლით, მე ვერ ვხედავ რომ ის ძალიან არის ჩართული ლიბერალურ წესრიგთან დიდი ბრძოლით. ფიქრობ ის უფრო არის გარკვეულწილად ამ ყველაფრის ოდნავის შეცვლით. და ამიტომ ეს CIA-ის ეს რეპორტი მეც ვიცი, მეც გაცნობილი, ალბათ უფრო გარკვეულწილად საზოგადოებრივი აზრის ფორმირებასაც ემსახურებოდა და ეს პროგნოზი, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ის რომ ბოლო 40 წლის განმავლობაში როგორც ახსენე ჩინეთს არავისთან არ უბძვია და ეს არა იმიტომ რომ იქ ვიღაც ძალიან კეთილი ადამიანები არიან მის სხვა უმაღლეს ვერტიკალთან, არა იმიტომ რომ მათ უბრალოდ აერჩიეს ეს ძალიან ნელი ფრთხილი სტრატეგია, თუმცა ამიტომ აქედან გამომდინარე მე სიმართლე გითხრათ ცოტა ეჭვმეპარება იმაში
რომ 20 წლის შემდგომ რაღაც ძალიან სუდგომარეობაში იყოს ის. ალბათ ამ ყველაფრის აი ამ თეზას თუ ჩვენ განვავითარებთ, ამის შესაძლებლობა არსებობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩინეთის თანამედროვე პოლიტიკური ელიტა ვერ გაუძლებს დუნებას, რაც მას საკუთარი შესაძლებლობებიდან დღეს აქვს, და ის გარკვეულ აგრესიულ ქმედებებს განახორციელებს სამეზობლოში, რაც რეალურად შემდგომ შეკრავს ძალიან ცუდ ჯაჭვს და სახიფათო ჯაჭვს ისევ ჩინეთის წინააღმდეგ. არ ვიცი ახლა რამდენად გაუძლებს ჩინეთის ხელისუფლება ამ ცდუნებას, რომ თუნდაც ტაივანის მიმართ ან სხვა მიმართულებით შეინარჩუნონ ეს რაღაც კიბზე მდგომი სიმშვიდე. ეს ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი კონკრეტულ და ზუსტ პასუხს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ზოგადად ძალიან შეეცდება ყოველ შემთხვევაში, რომ აი ეს ჩინეთის ეს მდგომარეობა, ეს მშვიდობიანი ეკონომიკური გიგანტის მდგომარეობა, რომელიც რუსეთისგან თვისობრივად განსხვავებულია, ვფიქრობ, ეს მათი ალბათ ერთ-ერთი დღის წესრიგში იქნება, რომ რაღაც ამ გზას არ გადაუხვიონ, თუმცა აბსოლუტურად შეიძლება ესეც შეიცვალოს, იმიტომ რომ ახლა გასაგებია მთელი რიგი პროცესები ხდება რეგიონში. მცირე კომენტარს მეც გავაკეთებ. ესეთ წიგნია რა, ბეკლის Unrivaled-ია, რომელშიც ის ამტკიცებს, რომ შეერთებული შტატები დარჩება მხოლოდ ერთადერთი ძალა, ანუ მტრების ესეთი ჩელენჯერების გარეშე. და რატო ჩინეთის შემთხვევაში ის ახსენებს გარკვეულ პრობლემას, რომელიც ჩინეთი წააწყდება აუცილებლად გამომდინარეობს თავიანთი one child policy-ით, რომ გადაბერება წავა მოსახლეობის. ჩინეთზე ის ასახელებს ერთ პრობლემას, რომ ასე ვთქვა, ტოპ 100 უნივერსიტეტში 50 არის ამერიკული უნივერსიტეტი და ორი უნივერსიტეტი შედის ასე ვთქვა ჩინეთიდან. ჩინეთის პრობლემას ასახელებს ასევე მდინარეებს, მიუხედავად იმისა, რომ 50,000-მდე მდინარეა ნახევარზე მეტი ომისი თქმით არ არის ასე ვთქვა გამოყენებადი, და ჩინეთს უფრო მეტი უჯდება ის, ვიდრე გამოიმუშავებს. ანუ ამერიკელი მუშა 7-ჯერ უფრო პროდუქტიულია, ვიდრე ჩინელი გამომდინარეობის განათლებასაც მეციგებს, ორგანიზაციის კუთხით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი მომენტიც რომ გავაკეთოთ, ეს არის, რა თქმა უნდა, სუბიექტური და კერძო შეხედულება, მაგრამ მეორე მომენტი, რომ მე ჩავაგდი აქ ჩვენი საუბრის დასაწყისშივე, ეს რუკა, სადაც არის განთავსებული ამერიკული ბაზები, ხო? და შემდეგ ნაწილზე სანამ გადავალ, თუ სხვას სხვა არ აქვს არჩენი, არავის მე მინდა რაღაც პროგნოზებს ცოტა დასკვნის ნაწილზე გადავიდეთ. შენ სწორად ტაივანი, ეს ერთ-ერთი ზრუნება ლეგიტიმაციის კომუნისტური პარტიის, რომ უნდა დაიბრუნოს ასე ვთქვა ტაივანი. მე ვფიქრობ, მე ესეთი სტატიაც დავწერე, დამოკლეს მახვილი ამ საერთაშორისო უსაფრთხოების ცაზე, რომელიც შეიძლება გახდეს თვითონ ტაივანი. მე ვარაუდებ, ესე ჩემი აზრია, თუ ომი დაიწყება, ასე ვთქვათ, ყველაზე რეალური მომენტი არის ტაივანის ასე ვთქვათ ოკუპაცია, და ეს საინტერესო კითხვაც არის ტაივანის შეერთებული შტატები და ჩინეთი. იმიტომ რომ ჩვენ არ გვიხსენებია, ხო, მაგალითად 79-ში ტაივანის აქტი, კონგრესის 82-ში ექვსი გარანტია ტაივანის და ტაივანის და შეერთებული შტატების ურთიერთობის ხალხი. ნუ ამას ხალხი დროჭირდება და ასე ვთქვა მეტი დისკუსია და ასე შემდეგ, თუმცა შენ რას ფიქრობ ამ სამკუთხედზე და რამდენად შესაძლებელია ომის ჩინეთ შეერთებული შტატების ასე ვთქვა სამხედრო დაპირისპირება ამ კუთხით, და გადავიდეთ შემაჯამებელ ნაწილზე. კი ბატონო, ხო, გადავიდეთ ნამდვილად შემაჯამებელზე. უბრალოდ სამხედრო კონფლიქტთან დაკავშირებით, ეს ძალიან ასე ცხელი საკითხია, რომელსაც ვსაუბრობენ ხოლმე. მე ზოგადად ვფიქრობ და რასაც ალბათ დაიჭირმოს ეს არ მოხდება, გამორიცხულია, რომ თუნდაც ამ დეკადაში რაიმე თუ ასე გლობალურ სამხედრო ან თუნდაც რეგიონალურ სამხედრო კონფლიქტში ჩინეთი ნახოთ ჩართული, თუმცა თუ ჩვენ გადავხედავთ ბოლო 50 წელს მის პოლიტიკას, ნებლად
გარკვეული გეოპოლიტიკური მიზნების მისაღწევად მან 62 წელს თქვა თავი არა არის და ინდოეთთან კონფლიქტს, მან 79 წელს არა არის და იმ დროინდელ სახელმწიფო საბჭოთა კავშირთან სასაზღვრო კონფლიქტს, რომელიც არავინ იცოდა როგორ დასრულდებოდა. და მან არა არის და 79-ში ვიეტნამის სოციალისტურ რესპუბლიკასთან სამხედრო კონფლიქტს, რათა მოეთოქა ვიეტნამის ესე ვთქვათ როგორც ომის მომგები ქვეყნის გეოპოლიტიკური ამბიციების სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, რომელიც ვიეტნამმა გამოაჩინა იმით, რომ პოლ პოტის რეჟიმი დაამხო სამხედრო ძალით და პოლ პოტის რეჟიმი იყო ჩინეთის მოკავშირე. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სამი ცხელი წერტილი არსებობს ჩინეთის ასე ვთქვათ უახლოეს სამეზობლოში, ასე ეს აღმოსავლეთ ჩინეთის მანუ იაპონიასთან, ეს არის ტაივანის სრუტე და ეს არის სამხრეთ ჩინეთის ზღვის კუნძულები. ამ სამ ადგილიდან ფიქრობ გარკვეულწილად საცდელი თვალსაზრისით გარკვეულწილად დაპირისპირება, თუნდაც ამ 2030 წლამდე ან შემდგომ დეკადაში ალბათ არის შესაძლებელი, ამის გამორიც არ იქნება, სადაც ალბათ სხვადასხვა ძალები ჩინეთი შეიძლება შეეცადოს, გამოსცადოს ის თავისი შესაძლებლობა, რაც მას ბოლო პერიოდში აქვს საკუთარი განვითარებით. მაგრამ ფიქრობ, ეს ალბათ არის ალბათ უფრო მეტნაკლებად შესაძლებელი, იმიტომ რომ ის მე რაც წეღან ვახსენე, რომ მთელი ჩინეთის ხიბლი დგას იმაზე, რომ და სხვა შეჩინლები ამას ძალიან ხშირად ამბობენ, რომ თუ ჩვენ დაუკა ჩინელების სიყვასული მეორება, ასე ვთქვათ, თუ ჩვენ დაუკვირდებით სოფლიო ისტორიას ბოლო წლების განმავლობაში, ყველა დიდი ჰეგემონი იყო ან კოლონიზატორი, ან მათ რაღაც დიდი ომის შემდეგ, დიდი რეგიონალური ან გლობალური ომის შემდგომ მოიპოვეს ის ძალაუფლება, რაც მოიპოვეს. ჩინეთი გახდა ნომერ მეორე ეკონომიკა აბსოლუტურად, არც ის არც კოლონიზატორი ყოფილა და არც რაიმე დიდი ომი არ მოუგია. შესაბამისად, აი ეს რაღაცნაირად ნიშა, რაც მათ მოახერხეს ბოლო 40 წლის განმავლობაში დაეკავებიათ, ალბათ ფიქრობ ძალიან შეეცდებიან, ყველანაირი მეთოდებით შეეცდებიან ეს ნიშა მათ არ დაკარგონ. აქედან გამომდინარე, მე სიმართლე გითხრათ, უახლოეს და არც უახლოეს და არც საშუალოვადიან პერსპექტივაში რაიმე თვალსაზრისით სერიოზულ სამხედრო კონფლიქტს მე პირადად ვერ განვიხილავ, მაგრამ თუნდაც იგივე სამხრეთ ჩინეთის ზღვაში, რომელიც არის ძალიან ფეთქებადი რეგიონი რაღაც კუთხით, ასე ვთქვათ, მცირე შეიარაღებული დაპირისპირება, თუნდაც რამდენიმე დღიანია, რაღაც ერთკვირიანი, ორკვირიანი, ალბათ სავსებით შესაძლებელია. ი ბატონ, ხო, გეთანხმები. მაგრივ გადავიდეთ დასვით ნაწილზე, ასე ვთქვათ, ჩვენი შეხვედრის და დასვით ნაწილში მინდა მცირედით ვისაუბროთ მომავლის, ასე ვთქვათ, პროგნოზებზე, კონკრეტულად როგორ განვითარდება ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობები, ნუ სამხედრო დაპირისპირებას გამოურიცხავთ, გამომდინარე, ალბათ ვიზიარებთ ამას, გამომდინარე იქედან, რომ არსებობს ატომური იარაღები და ცხოვრობთ ამ სამყაროში, ასე ვთქვათ. რაც შეეხება მომავლის პროგნოზს, ერთი რაღაცა გამოვყოთ, თუ მეთანხმები ამაში, რომ ამერიკული საგარეო პოლიტიკა ჩინეთის მიმართ უკვე სარგებლობს ხარდაჭერით, როგორც დემოკრატების, ასევე რესპუბლიკელების მხრიდან. მე გულისხმობ ტრამპის trade wars, სავაჭრო ომს და ბაიდენის შემდეგ პოლიტიკას, ასე ვთქვათ. თუ ფიქრობ, რომ ეს ხაზი, ასე ვთქვათ, ჩინეთთან დაპირისპირების გაგრძელდება? კი, ამ თვალსაზრისით ზოგადად ამერიკული პოლიტიკური ელიტის ხედვები ჩინეთთან მიმართებით გახდა გაცილებით უფრო ფრთხილი და ხისტიც, და ეს არის ორპარტიული. კი, აბსოლუტურად ვიზიარებ ამ მოსაზრებას, ეს ფაქტია. გასაგებია, რომ შეიძლება ვიღაცისთვის ტრამპისთვის საოჭო დეფიციტი იყო პრიორიტეტული, ვიღაცებისთვის ჰონგ-კონგის თუ სინძიანის საკითხი, მაგრამ ფაქტია ის, რომ ეს არის პრობლემა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ხაზი მეტნაკლებად გაგრძელდება, მაგრამ ვფიქრობ, ეს ამ ხაზის, ასე ვთქვათ, გაუარესება ამ პირიქით
რაღაცნაირად დასტაბილურება დამოკიდებულია რუსეთის ფედერაციის მოქმედებებზე. იმიტომ რომ საერთაშორისო შტატები კარგად იაზრებს, რომ ერთობლივად კონფრონტაციულ რეჟიმში ყოფნა რუსეთის ფედერაციასთან და ჩინეთთან არ არის ფლად სწორად სახარბიელო მდგომარეობა. და სხვა შეჩინელები ზოგ შემთხვევაში რუსებს ძალიან დიდ მადლობას ეუბნებოდნენ, რუსები იყვნენ შეიძლება თქვა საფრთხობელი ხშირ შემთხვევაში და ნომერ პირველი ყურადღების ცენტრი შეერთებული შტატების, მაგრამ თუმცა ჩინელებს შეეძლო თავიანთ საქმეები გაეკეთებინათ. აქედან გამომდინარე ეს ხაზი კი მეც ვფიქრობ, რომ ხისტი ხაზი შენარჩუნდება. უბრალოდ აი ამ ჩინეთის მიმართ დისკურსის ცვალებადობა ვფიქრობ ნამდვილად არის დამოკიდებული მოსკოვის ქმედებებზე, იგივე იქნება აღმოსავლეთ ევროპა, კავკასია თუ ახლო აღმოსავლეთი. იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ თუ დაუკვირდებით ამ სამ კუთხეს, მოსკოვი, პეკინი, ვაშინგტონი, ხო? რაღაცნაირად ეს სახელმწიფოები ერთმანეთს ანაცვლებენ ხოლმე ბოლო 50 ნახევარი საუკუნეების განმავლობაში. ერთადერთი ალბათ კორეის ომი იყო მომენტი, როდესაც შეერთებული შტატები ორივესთან იყო დაპირისპირებული კონფრონტაციაში. ამიტომ ფიქრობ მოსკოვს აქ სერიოზული როლი აქვს და შესაბამისად მოსკოვზე არის ეს დამოკიდებული რამდენად ან გაუარესდება თუ პირიქით გაუმჯობესდება ეს დამოკიდებულება ორ ძალაშორის ჩემს. კი ბატონო, მადლობას მოგახსენებ, ჩინურად CSE. მადლობა. დიდი მადლობა ასე ვთქვათ, მონაწილეობისთვის. ძალიან საინტერესო, მე ვფიქრობ, ასთა გაცვლა გამოცვლა გამოგვივიდა, გადავაჭარბეთ დროის ფორმა, თუმცა სიამოვნებით. ხირ დამგონ. კი, რა თქმა უნდა, ეს ისეთი საკითხია. ცენტრალური საკითხი, როგორც თავიდანვე ვთქვით, დაგემშვიდობებით ამით, ისევ დიდი მადლობა და შევხვდებით, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა მეც შოთა, რომ რაღაცნაირად გაჩნდა შესაძლებლობა, რომ გავცვალოთ აზრი ამ ფორმატში თუ სხვა ფორმატში. მეც დიდი სიამოვნებით სხვადასხვა სათვარ თანამშრომლებისთვის, იმიტომ რომ პატარა ქვეყნებისთვის ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კონდეს მეტი ინფორმაცია დიდი აქტორების პოლიტიკის თუ ეკონომიკის თუ გეოპოლიტიკის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენი ბედი რეალურად დამოკიდებულია მათ ინტერაქციაზე. შესაბამისად, ალბათ ერთ-ერთი რამაც მეტნაკლებად უნებელი გამოგვიყვანოს ამ ყველაფრიდან არის მეტი ცოდნა და მეტი ინფორმაცია პროცესებზე. მადლობა. წარმატებები, აბა, სტაგემში და.